il y a 5 ans, son Zola Gamardzhovistvis dapikri kartvelebze Ukrainis prezidentobis kandidatma regionebis partiis liderma Viktor Yanukovychma Mikhail Saakashvilis tkhovnit mimarta ukanikhmos kartveli damqvirveblebi amis shesxeb Yanukovychma dges saprezidento archevnebshi khmis mitsemis shemdeg ganatskhada isini chven ar gvirdebian daushvebelia rom chveni kveqnis shida sakmeshi utsxo sakhmtsipo ereodes sakartvelo Ukrainashi 2000 damqvirveblis gagzavnas apirebda tsentraluma sarchevno komissia mat registratsiaze oari utkhra tumtsa 152-ma kartvelma damqvirvebelma ukrainashi chasvla shezlo da chekheba donetsks ik sakartvelos 379 mokhalake saprezidento archevnebze metalquris damadasturebeli dokumentis gareshe imqopeba amis shesxeb jurnalistebs khalakis khelmzvanelma ganutskhada donetskis sakhalako sabchos mdivnis nikolai levchenkos ganchadebit 14 yanvars donetskshi 152 kartveli chavida kholo paraskebs 145 qola matkani 25-dan 45 lamde sportuli agnagobis mamakatsia am droistvis chven ar gagvachnia am adamianebis sia tumtsa sakhalako sabcho shishobs rom isini archevnebis chashlis miznit chamovidnen ganatskhada levchenkom misive tkmit 15 yanvars donetskshi chasul ert-ert kartvels sabajo samsakhurma აღმოუჩინა საქაღალდე ყველა საუბნო კომისიის და იულია ტიმოშენკოს შტაბის მისამართებით დონეცკის ხელმძღვანელობის ინფორმაციით 140 ქართველი სასტუმრო დრუჟბაში ოტელ შახტიორში სასტუმრო ატლასში სასტუმრო ნადეჟდაში ცხოვრობს ასევე ქართველი მოქალაქეებისთვის სასტუმრო შახტიორში დაჯავშნულია 180 ადგილი ხოლო სასტუმრო ცენტრალში 54 უკრაინის მილიციამ სამი დაკავებული ქართველი დამკვირვებელიც გაათავისუფლა შინაგან საქმეთა სამინისტროს დონეცკის სამართლო ქართველმა დამკვირვებლებმა ცოტა ხნის წინ დატოვეს ქართველი დამკვირვებლების საარჩევნო უბნებზე უკრაინელი მედიის შტატგარეშე კორესპონდენტების სტატუსით იმყოფებოდნენ და შესაბამისად მილიციას მათი დაკავების უფლება არ ჰქონდა. განაცხადა უკრაინის შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ვლადიმერ მაევსკიმ. შეგახსენებთ, რომ დონეცკის მილიციამ დღეს დილით 20 ქართველი დამკვირვებელი დააკავა, თუმცა 17 მათგანი მალევე გაათავისუფლა. ასე გამოხავდათ იმ უბნებიდან, სადაც ისინი აპირებდნენ ან ბიულეტენების მასობრივად ჩაყრას, ან კარუსელის დატრიალებას, ან სხვა მსგავს ასე ვთქვათ გაყალბებას. უკრაინის პრეზიდენტი ვიქტორ იუშჩენკო ქართველი დამკვირვებლების საკითხს პროვოკაციას უწოდებს. როგორც იუშჩენკომ ხმის მიცემის შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა, გარკვეული პოლიტიკური ძალები ამ საკითხით მანიპულირებას ცდილობენ.